راس وسمنت ايه براسي من راس شاكيت لا تشوت لا تو اشيت زي امتون ناتشنال ابي هاي كلمت هاروب اشيت تم من دون ناتشنال ابي موكتو لن وابش مثلياني باش توبينا قاعد ايقات كده واتس تم من دون مخلصة اكاش وزودخا كل اللي يالي باتون زروب جوليس كل اللي مغان مقلا ما تس كامش جوشيز مويتسي لا دارو ميوزغات سيتان كارتو لوتس نباس ميوزغاني تخلا اس براسي مغيران يا تو გეხვეწებით, თუ გნებავთ ერთად მივუწვნათ. აა, კი ბატონო, მაშინ. მომასმენინეთ, თქვენ დაიწყეთ. აა, ეხლა უშუალოდ ემზადებით რეაქციებს, ახალგაზრდები ბათუმში და ძალიან მინდა თქვენ ჩამოვძალეთ. ბათუმში ახალგაზრდები 90000 ხალხი ყავს უკვე. ახალგაზრდები ვინცაა ნაწერვალებული, რა ვიცი, თუ გინდა. აი, თუ წაგვიმღერებთ, ჩამოვალ აუცილებლად. კი ბატონო, მაშინ, მოიცადე ახლა წაგიმღერეთ, მაშინ. ჩვენ ვართ საქართველო. საქართველო ოცნება. ეს ნაბიჯვარი სააკაშვილის სიმღერა არის. ნიშნავდი ქართული. დავინდა ფეხებამდე ქართული. შემოგვიერთეთ ახალგაზრდებო ყველანი. კარგი, სულიყავი ნამდვილი, ადვილი. არ არის ეს ის სეორი შილობა. მე ეს მომდა გმირობა. ისოთა, ესა შეიძლება შეიძლება დიდი არასოს ფრანი დაგეთე და 51 ხმას დამთავრდა შიშიძო. ესა ერთი მიშისტი კაჭარჭა თვითონ მიშიკო. საქართველოს შენ ვარ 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 სა